ავტორიზაციის ახალი სტანდარტების დანერგვის ხელშეწყობის მიზნით განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრი დაწესებულებებთან მუშაობას აგრძელებს. მორიგის შეხვედრა ცენტრის დირექტორმა თამარ სანიკიძემ და უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის სამსახურის წარმომადგენლებმა ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში გამართეს. შეხვედრას ქუთაისსა და ზუგდიდში მდებარე უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. საინფორმაციო შეხვედრები საქართველოს სხვა რეგიონებშიც იგეგმება. ვფიქრობ, ხონდა ძალიან საინტერესო შეხვედრა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიახლე გვაქვს უმაღლესი განათლების ნაწილში, ხარისხის უზრუნველყოფის ნაწილში, კერძოდ ვიცით რომ დამტკიცდა ახალი ავტორიზაციის სტანდარტები, რომელიც თავსებადი არის ევროპულ სტანდარტებთან. თამასამ საკმაოდ აიწია, ამიტომ ძალიან ბევრი რამ ექნება გასაკეთებელი საგანმანათლებლო დაწესებულებებს, მათ შორის ჩვენც იმისათვის, რომ კარგად მოვემზადოთ ნამდვილად სრულყოფილად დავნერგოთ ეს ახალი სტანდარტები და შემდგომ ავტორიზაციის პროცესს უკვე შევხვდეთ მომზადებულები. შეფასება თვისობრივად განსხვავებულია, მართლაც ფარავს ყველა კომპონენტს უმაღლესი განათლებისას. აქცენტი არის გაკეთებული სტუდენტზე ორიენტირებული სწავლების სრულფასოვნად განხორციელებაზე, მრავალფეროვან სტუდენტურ სერვისებზე, კვლევით კომპონენტზე, თანამედროვე პროგრამებზე და ყველაფერი ის, რაც საბოლოო ჯამში ნამდვილად უზრუნველყოფს უმაღლესი განათლების ხარისხის მკვეთრობას. ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრმა დაიწყო შეხვედრები, პირველი შეხვედრა რამდენიმე კვირის ჩატარდა ბათუმის უნივერსიტეტში. დღეს ტარდება ჩვენთან შეხვედრების ძირითადი მიზანი არის ავტორიზაციის ახალი სტანდარტების შესახებ აკადემიური წრეებისათვის ინფორმაციის მიწოდება და იმ პრობლემებზე საუბარი, რომელიც შეიძლება აკადემიური წრეებისა უნივერსიტეტებში იყოს დამახასიათებელი. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, მნიშვნელოვანი არაერთი შეკითხვა დაისვა, რომელსაც გაეცა ამომწურავი პასუხი და რაც თავარი არის უშუალოდ პროცესის წარმმართველი პირველი პირებისაგან და დარწმუნებული ვარ შედეგები, რომელსაც ზოგადად სისტემა ელოდება ამ პროცესისაგან იქნება აუცილებლად დადებითი. სტუდიაში დღეს სტუმრად იმყოფება განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის დირექტორი ქალბატონი თამარ სანიკიძე, რომელიც ჩვენთვის ეთერში უმაღლესი განათლების შესახებ საუბრებს. ქალბატონო თამარ, ვიცით რომ დამტკიცდა პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს, ვიცით რომ დღეს დამტკიცდა უმაღლესი სასწავლო დაწესებულებების ავტორიზაციის განახლებული სტანდარტები და პროცედურები, განათლების ხარისხის შეფასების ახალი სისტემა. აი უფრო დაწვრილებით თუ შეგიძლიათ ვისაუბროთ და მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია, რაც გულისხმობს უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის რეფორმა. დიდი მადლობა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. ვფიქრობ, რომ ეს არის ხარისხის ეროვნული ცენტრის დაარსების შემდეგ ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რეფორმა და რეალურად გარდატეხა, რომელმაც ასევე უნდა მოგვცეს ის შედეგი, რომელსაც ჩვენ ვეძახით უმაღლესი განათლების ხარისხის ზრდას. გამომდინარე იქედან, რომ ვართ ნამდვილად უკმაყოფილო ჩვენი განათლების ხარისხით, ზოგადად სისტემური ასე ვთქვათ, მიდგომასაც თუ გავითვალისწინებთ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან დროული იყო ამ ნაბიჯების გადადგმა. ახლა რაც შეეხება უშუალოდ სტანდარტებს. სტანდარტები არის შექმნილი იმგვარად, რომ დაწესებულებების სრულფასოვანი შეფასება მოხდეს და განსხვავებით არსებული სისტემისგან, რომელიც მაგალითად სამი სტანდარტის მიხედვით აფასებდა დაწესებულების რესურსებს, ანუ ყველა იმ რესურსს, რასაც განათლების სისტემაში და უმაღლესი განათლების სისტემაში დებდნენ, ეს შეფასება, რომელიც უკვე 7 სტანდარტს მოიცავს, ორიენტირებულია პირიქით შედეგების შეფასებაზე და არა მხოლოდ რესურსების, ანუ შეფასდება როგორც რესურსი, ასევე საგანმანათლებლო პროცესი და თვითონ შედეგი, რასაც გადის დაწესებულება. თვითონ სტანდარტები არის შესაბამისობაში ევროპულ სტანდარტებთან, ESG სტანდარტები და რეკომენდაციები, რომელიც შექმნილია ევროსაბჭოს მიერ. ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტია, სამწუხაროდ ეს ელემენტები და ეს მიდგომები ჩვენთან ჯერ ასახული არ იყო და აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ძველი, ასე ვთქვათ, მიდგომებიდან, მოძველებული მიდგომებიდან გადავიდეთ სრულიად განახლებულ მიდგომებზე, რომელიც პირდაპირ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ასეთი შეფასების საფუძველზე და შემდგომ უკვე სისტემურ მიდგომაზე, მონიტორინგებზე, სამუშაო ასე ვთქვათ, მხარდაჭერი ღონისძიებების ჩართულობით გავალთ იმ შედეგზე, რომელსაც ქვია მაღალი ხარისხის განათლება. ქალბატონო თამარ, რომელი სასწავლებლებში იგეგმება ეს რეფორმა, რა თქმა უნდა, უმაღლესი სასწავლებლების საქართველოს მასშტაბით მოიცავს ეს რეფორმა, ალბათ ესე იქნება. და რა პროცესები და პროცედურებია საჭირო ავტორიზაციის გასავლელად?
ეხლა რაც შეეხება ამ სტანდარტების დანერგვას, როგორ ვაპირებთ, რა თქმა უნდა, ეს ეხება საქართველოში არსებულ ყველა უმაღლეს სასწავლებელს, რადგან კანონით ეს საქმიანობა არის, ასე ვთქვათ, რეგულირებული საქმიანობა და ყველა დაწესებულებამ უნდა დაექვემდებაროს ავტორიზაციის სტანდარტებს. სტანდარტების დანერგვა არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სტანდარტები მართლა ძალიან კარგი პროცედურობით საკმაოდ დახვეწილია და ყველანაირად შესაბამისობაშია მართლაც მსოფლიოში არსებულ კარგ სტანდარტებთან, გამოწვევა მაინც რჩება ის, რომ ეს ყველაფერი ფურცელზე არ დაგვრჩეს და სათანადოდ დაინერგოს, იმიტომ რომ ამას ყავს მართლა ძალიან ბევრი ბენეფიციარი ჩვენი ახალგაზრდების სახით და მათ უკან კიდევ ოჯახები დგას, ესეც ვიცით. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩავატაროთ პილოტირება რამდენიმე სასწავლებელში, შევარჩიეთ მაგალითად რეგიონალურ ჭრილშიც სასწავლებელი, შევარჩიეთ სახელმწიფო დაწესებულებაც თბილისში მაგალითად და გვაქვს ასევე კერძო დაწესებულება შერჩეული. ზაფხულის ბოლომდე ჩატარდება პილოტირებები და შესაბამისად ეს რეკომენდაციები შეიკრიბება და კიდევ ერთხელ ეს სამუშაო რაუნდს ჩავატარებთ ჩვენ ყველა დაწესებულებასთან. და თქვენ როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა რაიმე ცვლილება პროექტში განსახორციელებელი და თუ კი რომელიმე პუნქტი საჭიროებს შეცვლას, რა მოხდება ამ ეტაპზე? ამისათვის დაიგეგმა სწორედ ეს პილოტირების რეჟიმი, იმიტომ რომ პილოტირების რეჟიმი ჩვენ რეალურად გვაჩვენებს, რამდენად შესრულებადია და რამდენად მიღწევადია ის მიზნები, რომელიც დავისახეთ ჩვენ სტანდარტების ფარგლებში. შესაბამისად, თუ საჭიროება გამოჩნდება, რომ რომელიმე სტანდარტში ან პროცედურულ ნაწილში ცვლილება არის განსახორციელებელი, ჩვენ ამაზე გვაქვს შეთანხმება, ჩვენ დაწესებულებებთანაც შევთანხმდით, სამინისტროსთანაც შევთანხმდით, რომ ამის საფუძველზე მოვახდენთ ამ დოკუმენტის კორექციას. ძალიან საინტერესოა, რომ ყველა ამ პროცესში ჩართული ვიქნებით არა ჩვენ და ჩვენი ექსპერტები, რომელიც აბსოლუტურად ახალი ექსპერტები გვყავს, ახალი მოთხოვნებით შერჩეული და სათანადოდ მომზადებულები იქნებიან, მათთან ერთად უცხოელი საერთაშორისო ექსპერტები ჩაერთვებიან, ენქას ექსპერტები. ჩვენ გვინდა რომ ამ ნაბიჯით არა მხოლოდ უპასუხოთ დღევანდელი ჩვენი განათლების სისტემის გამოწვევებს, არამედ გამოვიყენოთ ეს შანსი და გავაკეთოთ განაცხადი ევროპული ხარისხის სააგენტოების ასოციაციაში გასაწევრიანებლად, რაც იქნება მართლა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ მიღწევა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი სისტემისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ჩვენი სისტემის სანდოობის აღიარება, ეს არის ჩვენი განათლების აღიარება, მეტი მობილობა როგორც სტუდენტების, ასევე აკადემიური პერსონალის ჭრილში. ამიტომ აი ასეთი დიდი საქმისთვის ვემზადებით და ძალიან დიდი იმედი გვაქვს და ყოველ შემთხვევაში ჩანს, რომ ჩვენი პარტნიორი საგანმანათლებლო დაწესებულებები ძალიან კარგად მუშაობენ ჩვენ. რამდენად იქნება თანამშრომლობის პრინციპზე დამკვიდრებული ეს პროექტი? შეძლებენ თუ არა სტუდენტები და თანამშრომლობის პრინციპს თუ არ დაეფუძნა მთელი ეს პროცესი, საქმე არ გამოგვივა. ეს ძალიან კარგად იციან საგანმანათლებლო დაწესებულებებმაც და ყველა ჩვენ პარტნიორმა ვინც უნდა იყოს ჩართული. ხო, პარტნიორებში კიდევ რას გულისხმობ? სიახლე არის იმ კუთხით, რომ ექსპერტთა კორპუსში უკვე გამოჩნდა დამსაქმებელი და გამოჩნდა სტუდენტი, ანუ უნივერსიტეტების შეფასების დროს ჩართული იქნება ექსპერტებთან ერთად დამსაქმებელი და სტუდენტი. შესაბამისად, აკადემიური და ადმინისტრაციული პერსონალი, რომელიც ჯგუფში იქნება, დამსაქმებელი და სტუდენტი, ეს ნიშნავს, რომ კომპეტენციები ისე იქნება განაწილებული ჯგუფში, რომ კარგად საფუძვლიანად ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობით მოხდება შეფასება. ჩვენ გვინდა, რომ შეფასებებში სამომავლოდაც ჩაერთონ უცხოელი ექსპერტები. და სად შეუძლიათ რესურსის მოძიება ამა თუ იმ უმაღლეს დაწესებულებებს, რომლებმაც უნდა იხელმძღვანელონ? რა თქმა უნდა, ჩვენ ყველა ინფორმაცია ახალ სტანდარტებთან და პროცედურებთან დაკავშირებული გვაქვს გამოქვეყნებული ჩვენს ვებგვერდზე, სადაც შეუძლიათ რომ ამ ვებგვერდით ისარგებლონ. გარდა ამისა, ამ პერიოდში ჩვენ შევქმნით ჩვენი უცხოელი კოლეგების ჩართულობით სხვადასხვა საგანმანათლებლო და საჭირო რესურსი, რაც დაეხმარებათ მათ სტანდარტების დანერგვაშიც და იმის აღქმაშიც, თუ როგორ მოხდება ამ სტანდარტების მიხედვით დაწესებულებების შეფასება. ეს არის ექსპერტთა სახელმძღვანელო და მეორე არის ენქას უახლესი პუბლიკაცია, რომელიც ერასმუს პლუსის ოფისმა გვითარგმნა, ეს არის უმაღლესი სასწავლებლების შიდა ხარისხის მექანიზმების, ასე ვთქვათ, აწყობის და განვითარების სახელმძღვანელო. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საჭირო რესურსია და ამის გარდა დღეს ცენტრში იქმნება ტრეინინგ მოდულები, რომელიც სხვადასხვა თემების მიხედვით შედგა, იმ თემების მიხედვით, რომელსაც განაცხადები გააკეთეს დაწესებულებებმა. ჩვენს ვებგვერდზე არის სპეციალური ლინკი, რომელიც საშუალებითაც დაწესებულებები შეძლებენ, რომ გააკეთონ განაცხადი იმ საჭირო თემებზე და მათთვის საინტერესო თემებზე, რომელზედაც ჭირდებათ მათ კონსულტაციები და გადამზადება. ამიტომ კარგია თუ ვისარგებლებთ. და რამდენად მნიშვნელოვანი არის კომუნიკაცია და ჩართულობა ამ პროგრამაში, რა თქმა უნდა, სასწავლებლების და სტუდენტების? მე ვახსენე, რომ ჩვენ
ჩვენ გვინდა ასევე ამ რეფორმის ფარგლებში რომ გავაკეთოთ განაცხადი ევროპულ ქსელში გაწევრიანებაზე. აი მათი რეკომენდაციები და მითითებები და ინსტრუქციები სწორედ მაგას ამბობს, რომ ყველანაირი ჩართულობა თანაც ოფიციალურ დონეზე უნდა იყოს უზრუნველყოფილი. ამიტომ ჩვენ გავითვალისწინეთ ეს ყველაფერი. თვითონ სტანდარტების შემუშავების დროსაც ჩავთეთ ჩვენი საგანმანათლებლო დაწესებულებები და კიდევ სხვადასხვა დაინტერესებული მხარეები, როგორიც არის აღმასრულებელი და საპარლამენტო ასე ვთქვათ, საზოგადოების წარმომადგენლები და მე ვფიქრობ, რომ მათ თავისი როლი ითამაშა ამ სამუშაოში და იმიტომაც ალბათ მივიღეთ ისეთი სტანდარტი და პროცედურა, რომელიც დღეს ყველა ამბობს, რომ კი მისაღებია, რთულია, დასაძლევი იქნება, მაგრამ უნდა გავხოცოთ. ნამდვილად ამაზე ყველანი ვთანხმდებით, ამიტომ კიდევ ერთხელ თუ პილოტირების დროს აღმოჩნდება რაიმე ისეთი დეტალები ან ხარვეზები, რომელიც გამოსწორება საჭიროებს, ერთობლივად მოხდება რა თქმა უნდა. Როგორ ფიქრობთ, იქნება თუ არა ეს ავტორიზებული უმაღლესის სასწავლებლებისთვის დაბრკოლება და რამდენად გაზრდის თუ შეამცირებს უმაღლესის სასწავლო დაწესებულებების რაოდენობას და თუ ექნებათ საშუალება რომ ღონისძიებები თუ არის რამე დაგეგმილი რომ შეძლონ გამოასწორონ თავიანთი პირველი რაც მინდა გითხრათ და მნიშვნელოვანია ავტორიზაციის ანუ შეფასების დროს კი ან არა გადაწყვეტილება რა თქმა უნდა მიიღება, მაგრამ იქ გაიმიჯნა სამი ეტაპი, ანუ ასე ვთქვათ შკალა რის მიხედვითაც მოვახდენთ შეფასებას. ანუ ერთი არის რომელიც გვეუბნება რომ ნამდვილად აკმაყოფილებს ყველა სტანდარტს, მეორე არის რომელიც არ აკმაყოფილებს, მაგრამ ასევე გვაქვს ნაწილობრივ აკმაყოფილებს. აი ასეთი მიდგომა გვაძლევს ჩვენ საშუალებას რომ ის დაწესებულებები, რომელსაც გააჩნია პოტენციალი, გააჩნია რესურსები, გააჩნია мотиваცია იმისა და დაგვანახებს რომ ეს მართლაც გაკეთებადია გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ასეთ დაწესებულებებს მიესჩნევთ საშუალება და შესაბამისად ხელშეწყობილ ღონისძიებებიც დაიგეგმება იმისათვის რომ ესენი განვითარდნენ და საბოლოო ჯამში უპასუხონ სტანდარტს. გულისხმობს თუ არა და იღებს ვალდებულებას უნივერსიტეტი, რომ მან უნდა უზრუნველყოს მისი მეტპერსონალის განვითარება, რა თქმა უნდა არის პროგრამები, რომელშიც პროფესორ მასწავლებლებმა უნდა მიიღონ აქტუალური მნიშვნელობა და სტუდენტებისთვისაც, რა თქმა უნდა. აუცილებლად სტანდარტებს თუ გადაავლებთ თვალს, იქ არის ცალკე კომპონენტი, ასე ვთქვათ, ცალკე სტანდარტი, რომელიც გეუბნება და ასე ვთქვათ, აწესებს იმ მოთხოვნებს, რომელიც ეხება დაწესებულების მართვას, მისი სტრუქტურის და ასე შემდეგ განსაზღვრას. აქ იგულისხმება პერსონალის მართვაც და პერსონალის მართვაში მოთხოვნილია დაწესებულების მეთოდოლოგია, რასაც ის იყენებს პერსონალის როგორც აყვანის, ასევე მათი განვითარების და შემდეგ შეფასების კუთხით. ამიტომ ძალიან ბევრ რამეს მოიცავს ეს სტანდარტი და ძალიან ბევრი მიმართულებით მოუწევთ დაწესებულებებმა, რომ ერთი მიდგომები შეცვალონ. მეორე რომ გამონახონ შესაბამისი რესურსები, იმიტომ რომ მოთხოვნები და სტანდარტი იმდენად მაღალია, რომ მათ დაჭირდებათ მეტი რესურსის მობილიზება იმისათვის, რომ მათ უპასუხონ. და ბოლოს ესეთი შეკითხვა, აი როგორია დამსაქმებლის და სტუდენტის შეხედულებები, ითხოვს თუ არა სტუდენტები და დამსაქმებელი, აი როგორია მათი მოთხოვნები? იცით რა არის, მათი მოთხოვნები როგორც ასეთი, მგონი ასე არ უნდა დავსვათ შეკითხვა, ალბათ უნდა ვთქვათ როგორი იქნება მათი როლი და რა შედეგს მოიტანს მათი თანამონაწილეობა. დამსაქმებელი აუცილებლად, იმიტომ რომ როდესაც სისტემის დიაგნოსტიკა კეთდებოდა და ანალიზი გაკეთდა, იქ აღმოჩნდა რომ არის ძალიან დიდი ასე ვთქვათ, ჩავარდნა შრომის ბაზრის მოთხოვნასა და მიწოდებას შორის, ანუ იმ უნარებს შორის, რომელსაც ახალგაზრდა იძენს სასწავლებელში. ეს არ არის საკმარისი იმისათვის, რომ თანამედროვე შრომის ბაზრზე დასაქმდეს. უფრო მეტი შრომის ბაზრის ექსპერტები გვჭირდება იმისათვის, რომ დავადგინოთ გლობალური ბაზრის მოთხოვნებიც და ისე დავგეგმოთ საგანმანათლებლო პროცესი, რომ გავითვალისწინოთ ეს მოთხოვნები. ეხლა სტუდენტს რაც შეეხება, აუცილებლად ამისი ბენეფიციარი ყოველთვის არის სტუდენტი. ამიტომ მისი ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და მართლაც იმპერატიული მოთხოვნაა ESG ევროპული სტანდარტებისა. სტუდენტს ექნება თავისი გეგმა, როგორ უნდა და რაში უნდა მიიღოს მონაწილეობა, მაგალითად ისეთი სტანდარტი, რომელიც გეუბნება როგორი უნდა იყოს სტუდენტური სერვისები, სტუდენტის დასაქმებისთვის ხელშემწყობი ღონისძიებები, სტუდენტთა დასაქმების მაჩვენებლის კვლევები და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მათი როლი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება და მით უმეტეს დამსაქმებელი, რომელიც არ მხოლოდ იმის განსაზღვრაში მიიღებს მონაწილეობას, რომ ნახოს პროგრამის სწავლის შედეგები რამდენად უზრუნველყოფს კარგი კადრის მომზადებას, არა, დაგეგმარების პროცესში ზოგადად რამდენად გვინდა ესა თუ ის პროგრამა.
აქედან დავიწყოთ. შემდეგ როგორი უნდა იყოს პროგრამის შინაარსი, რა შედეგზე გადის და ეს შედეგი რამდენად უზრუნველყოფს შესაბამისი კადრის მომზადებას. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. შეგახსენებთ, რომ სტუდიაში სტუმრად იმყოფებოდა უმაღლესი განათლების ხარისხის შეფასების მართვის დირექტორი ქალბატონი თამარ სანიკიძე.